მე როგორ ჟურნალისტი აქტიურად ვადევნებდი რა თვალ სხვადასხვა საკომუნიკაციო არხს, სადაც პრიგოჟინი აქტიურობდა. Თქვენ როგორც ამჯერად უბრალოდ ანალიტიკი დაკავებული ყოფილი სამხედრო, არ ამგონია ახლა რომ ჩვენთვის რაღაც განსაკუთრებული მოულოდნელობა იყო, რომ პრიგოჟინი გადადგავდა რაღაც ნაბიჯებს. ახლა კონკრეტულად რას იზავდა, ცხადია მე და თქვენ არ ვიცოთ, მაგრამ ამხელა და ამდენი სადაზვერო სამსახურის მქონე რუსეთი, კრემლი, აი როგორ მოახერხა რომ ფაქტობრივად თავის ქვეყნის ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილის სრულად გათიშვის და პარალიზების შესაძლებლობა მიცა საკმაოდ კარგად გაცვნილ, მაგრამ მაინც ლოკალურ სამხედრო დაჯგუფებას, ისე რომ თავისით რომ არ გაჩერებულიყვნენ, ნუ მოსკოვამდე ჩავიდნენ. ხა ის იმას არ ნიშნავს რომ მოსკოვს აიღებდნენ და ასე შემდეგ, მაგრამ ფაქტია რომ მთელი დღე პარალიზებული იყო რუსული ხელისუფლება და აი კადრებში ჰქონდა ჩვენ კომუნალური სამსახურების მიერ გამოყვანილი ესკალატორებით ათხრევინებდნენ ორმოებს ტრასებზე, რომ შეეფერხებინათ ამ კოლონის სვლა. ეს რაზე მეტყველებს ზოგადად რუსეთის უსაფრთხოების სისტემას? ამათ მომი როგორ უნდა მოიგონან, საერთოდ რამე როგორ უნდა გააკეთონ? მოდი აი რამოდენიმე საფეხურად დავყოთ ეს და შევხედოთ ესე. ჯერ ის რაც იყო ეს პრიგოჟინის, რაც იყო აქამდე, მე ვიტყოდი კიდე ერთხელ, ეს არ დასრულებულა მისი მხრიდან და არ გაქრება ის ესე. ეს საქმე ესე არ ჩაივლის. თქვათ ესე რომ ყველა რუსეთში, ვინც კი ახლოა საერთოდ ბრძოლასთან, სამხედრო საქმესთან, თუნდაც სპეცსამსახურები, მათმა ყველამ იცი, ანუ ეს ბრძოლა წაგებული აქვთ, ეს ომი წაგებული აქვთ, ამის შემობრუნების არანაირი შანსი არ აქვთ და ის შანტაჟი, რაც აქვთ ერთი დარჩენილი ბირთული შანტაჟი, მე ვეთანხმები ყველა იმ ანალიტიკოს, რომელიც იძახის რუსეთს ამის გამოყენების არანაირი საშუალება არ აქვს უკვე. ესეთი მათი აი პასუხისგებლობა უკვე ისეა მოშლილი, რომ ამ რგოლების შეკოწიწება, რომ მათმა ბრძანების გაცემიდან შემდეგ გამოყენებამდე მიიყვანონ ეს საქმე, გამორიცხული სისტემა არის მოშლილი. სისტემა არის მოშლილი. აი ხა მეორე რაც შეეხება უკვე ეს ჯგუფები, რომელიც ხელისუფლებისთვის იბრძვიან და შეიძლება ხელისუფლებაშიც ვერ მოვიდნენ, მაგრამ თავის დაგროვილი კაპიტალი უნდა გადაარჩინონ და რამენაირად თავისი ჩადენილი დანაშაულებები შეარბილონ და ეპატიონ, უკვე აჩვენებენ დანარჩენ სამყაროს იმ სუსტ წერტილებს და ერთმანეთში ცდილობენ გადაიტანონ ისრები, რომ ამ წაგებულ ომზე პასუხისგებლობა ვის მიენიჭება. აქ ახლა გავაგრძელოთ ის, რომ როგორ შეიძლება ამხელა სახელმწიფოს დაზვერვა, ამდენ დაზვერვე სამსახურებს ეს გამოპარვოდათ. აქ მე ჩემ ვერსიას გავყვები და ვიტყვი, რომ ის რომ ის მოქმედებდა ზუსტად იმ კრიტიკულ რაიონში, იმ სტრატეგიულად ამ ომისათვის სტრატეგიულ ადგილზე რაიონში, აქ გავაგრძელებ ჩემ აზრს, რომ აი მას თანამოაზრეები ყავს უკვე იმ სადაზვერვო სამსახურებში და მხოლოდ ამ ყველაფერზე დაყრდნობით გაატარეს ეს ეგრეთ წოდებული ოპერაცია, რომელიც აი შეამოწმეს რა შესაძლებლობები შეიძლება ქონდეთ მათ, რომ მართლა რო დადგეს გადამწყვეტი სიტუაცია ამ სცენარისთვის, ბოლომდე მიყვანით რა შანსი იქნება. ეს ჩემი ვერსია.